გარეთში გავრცხინებული მამები. ეს ამბავი მაშინ მოხდა, როდესაც გარეჯის მონასტერს ყოლა ღირსი და პატიოსანი მამა მარკოზი წინამძღვრობდა. Მონასტრის საძმო დიდმარხვის ღვაწლს კეთილად აღასრულებდა. Წინამძღვრის კურთხევით რამდენიმე წევრი მონასტრისა შორიახლოს მინდორში გავიდა, რათა დღესასწაულისთვის ახალი მხალი მაინც დაეკრიფათ. Mat tavze prinvelma gadaiprina, zevidan khmamagla daichkhalva. Dzmebi magla axeda da klanchebit chavgauchebuli didi tevzi gadmoqt. Gakurobulma da gakharebulma berebma khtis sachukari tsinamzghors miartvas. Itrapeze mtelma monasterma tevzi imkhela iqo rom qela da apura. Madlobdnen da adidebdnen khtis sakrivul zalmusilebasa da akasmoqvareobas. Am sasaulis mosagonat tsminda tsinamzghris ghirsebis khsovnisa da khtis sakvirvelebis sadidebla Davitis lavris karipcheze dghemdeya gamosakhuli prinvelis barelievi, romosats pekhebit tevzi uchirobs. Es ambavi zalyan gavs tsminda Grigol Diologosis monatkhrobs erti patricis vazhis shesakheb, romosats zetsiuri mokhalakheobis dziebis survili aghzroda. Მისმა მშობლებმა ხინი გამართეს და სუფრისთვის სხვა სანოვაგესთან ერთად ხორციც მოამზადეს. მარხვის სიყვარულით მათ ვას სურვილიც არ ჰქონდა ხორცს გაკარებოდა, რის გამოც მშობლებმა დაცინვა დაუწყეს. ჭამე, ხომ არ გგონია შენთვის თევზს დავიჭერთ? იმ ხარეში თევზის შესახებ მხოლოდ გადმოცემით იცოდნენ. ხინის დროს წყალი შემოაკლდა, წყალზე მყისვე მსახური გააგზავნეს ხის ჭურჭლით. ჭურჭელს წყლის ავსებისას თევზი ამოხვა. Სახლში დაბრუნებულმა მსახურმა წყალი ყველას თვალ წინ გადმოყვარა და უჩვენა თევზი, რომელიც საკმაოდ მოზრდილი იყო და მარხვალ საჭმლად მთელი დღე ყოფოდა. ყველანი გაოცდნენ, მშობლები იძულებული გახდნენ შეეწყვიტათ დაცინვა. გარეჯის მონასტრის მკვიდრ მღვდელ მონაზონს კვირაძალზე შუა ღამისას სანთლი სანთება დასჭირდა და მეზობელი სენაკიდან, სადაც ღირსი და პატიოსანი ბერიცხოვრობდა, სანთლის შუკი შენიშნა. სანთლის სანთების თხოვნით მისულმა მეზობელი ლოცველი იხილა და როცა მისი მოსვლის მიზეზი შეიტყო, მასმინძელმა უთხრა, რომ მას სენაკში სანთელი არ ენთო. კარის მიხურვის შემდეგ ნეტარმა ძმამ ლოცვა კვლავ განაგრძო და უკან გამობრუნებულმა მღვდელ მონაზონმა, ვიდრე თავი სენაკში დაბრუნდებოდა, აშკარად დაინახა, რომ სანთლის შუკს კიდევ უფრო მეტად მოემატებინა. მერღა მიხვდა, რომ იმ ღამით მისი ნეტარი ძმის გულცხელი და წმინდა ლოცვით გაბრწყინებული იყო სენაკი. ამ ხილული სასწაულის შემდეგ კიდევ უფრო მეტად ადიდებდა ღვთის უსაზღვრო კაცმოყვარეობას. მონასტრის ერთ-ერთი ძმათაგანი მძიმე სნეულებას ებრძოდა. ტაძარში მწუხრის ლოცვის შესასრულებლად შესული ნეტარი მამა სერაპიონი იქ შუა ღამემდე დარჩენილიყო და განმარტოებით მხურვალედ ლოცულობდა. ღამის სამ საათზე მას ერთმა ბერმა ამცნო, რომ სნეული ძმის მდგომარეობა მეტად სავალალო იყო და მომაკვდავი მამა სერაპიონის ნახვას ითხოვდა. ამაღლებული გონებით მლოცველმა არაფერი მიუგო ძმას. მცირე ხნის შემდეგ მამა სერაპიონთან სხვა ბერი მივიდა და იგივე მოახსენა. ან უპასუხა, რომ წასულიყო და თავადაც მალევე მივიდო და მომაკვდავის სანახავად. ამასობაში კიდევ ერთმა საათმა განვლო. როცა მამა სერაპიონმა ლოცვა განასრულა, თავის კვერცს დაეყრდნო და ხნოვანების გამო ნელი ნაბიჯით წავიდა მომაკვდავი ძმის სენაკისკენ. საბრალო ბერი ამასობაში გარდაცვლილიყო. ამის შესახებ გზად შეიტყო ნეტარმა და გული ძალიან დაუმძიმდა. მაშინვე უკან მობრუნდა, ტაძრის საკურთხეველში ტრაპეზის წინაშე დაემხო, შუბს მიწას ურტყავდა და მწარედ გოდებდა. საკუთარ თავს ამუნათებდა ძმის გარდაცვალებაში. ლოცვამ დიდხანს გასტანა, ღვთის მადლით აღიბსო მისი გული და ამის შემდეგღა წავიდა განსვენებული სენაკისკენ. იქ შესულმა გულმხურვალედ სახელით მიმართა აღსრულებულს: მაო, როგორ ხარ? მოხდა საკვირველი რამ. მიცვალებულმა უპასუხა: ძალიან ვიტანჯები მამაო. მამა სერაპიონმა კვლავ მიუგო: ღვთის მადლით გათავისუფლდები მაგ სატანჯველისაგან და შემდეგ იზრუნე მარადიული მოქალაქეობის შესაძენად. მიცვალებული სული ხორცში დაბრუნდა. ამის მხილველი და შემსწრე უამრავი ბერი იყო. ყველა ერთობით ადიდებდა ყოველ სახიერ უფალს. სატანჯველისაგან გათავისუფლებულმა ძმამ კი ამის შემდეგ კიდევ ერთ წელს იცოცხლა. დიდად იღვაწა სულის საცხოვნებლად და მშვიდობით წარსდგა უფლის წინაშე, რომელსაც ჩვენის დიდება და პატივისცემა საუკუნეთა მიმართ. ამინ.